საქართველოს ევროპული გზა, სტაბილურობა, განვითარება, მრავალფეროვნება. ბათუმი მეცამეტე საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს. მას ევროპული სამეზობლო პოლიტიკის და გაფართოების საკითხებში ევროკომისარი იოჰანეს ჰანი ესწრება. რა გზავნილები გაკეთა კონფერენციაზე? დეტალები თამარ კიკნაძის სიუჟეტში. Oktyobristvis Sakartvelo Evropastan uvizo mimosulas shezlebs es ert-erti umnishnolovanesi gantskhadeba iqo romelits saertashoriso konferentsiaze Sakartvelos Evropuli gza 2016 gaketida gantskhadeba Evropuli samezoblo politikis da gafartoebis sakitkhebshi Evrokomisarma Johannes Hanma gaaketa. Ფიქრობართ ესე შორს არის ის დღე, როცა საქართველოს მოქალაქეები ვიზის გარეშე შევლიან ევროპაში. სავარაუდოდ ეს არაუგვიანეს ოქტომბრისა მოხდება. ამის საფუძველია კერძო სექტორის განვითარება, პოლიტიკური სტაბილურობა, გატარებული რეფორმები კორუფციისა და დამოუკიდებელი სასამართლოსათვის, საჯარო მართლობა და სხვა. Johannes Hanma აღნიშნა, რომ საქართველოს ევროპასთან დაახლოება მნიშვნელოვანია როგორც რეგიონის, ისე ევროპის სტაბილურობისა და უსაფრთხოებისათვის, ეკონომიკური და ენერგო დამოუკიდებლობისათვის. ევროკომისარმა თავის გამოსვლაში ხაზი გაუსვა მოახლოებული არჩევნების დამოუკიდებლად და გამჭვირვალედ ჩატარებას. საქართველოს ევროპული გზა ჩვენი საერთო მიზანია. ამისთვის მეტად უნდა შეუწყოთ ხელი მცირე ბიზნესის განვითარებას. არც ისე შორს არის 2017 წელი, როცა ვალდებულებების ახალი ეტაპის განხორციელება უნდა დაიწყოს. პროცესში კი აქტიურად უნდა ჩაერთოს პარლამენტიც. ასევე მნიშვნელოვანია მოახლოებული არჩევნები, იგი მაღალი დამოუკიდებლობისა და გამჭვირვალობის პირობებში უნდა ჩატარდეს. კონფერენციის ფარგლებში ქვეყნის პრემიერ-მინისტრსა და ევროკომისარს შორის დახურული შეხვედრა შედგა. განცხადებები მედიისთვის შეხვედრის დასრულების შემდეგ გაკეთდა. ფორუმის ფარგლებში იგეგმება ძალიან საინტერესო დისკუსიები ევროპის სამეზობლო პოლიტიკის შესახებ, აღმოსავლეთ პარტნიორობის შესახებ და საქართველოს ევროპული ინტეგრაციის საკითხებზე. ჩვენთვის ევროპული ინტეგრაცია და ის რეფორმები, რომლებიც გამომდინარეობენ ასოციაციის ხელშეკრულებიდან, არის ძალიან მნიშვნელოვანი, უმაღლესი პრიორიტეტი შეიძლება ითქვას. და ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ წარმატებულად იყვებით ამ გზას და ვახორციელებთ მნიშვნელოვან რეფორმებს. როგორც კონფერენციის მნიშვნელობა, ისე ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადება შეაფასეს პარლამენტის წევრებმა. ხაზგასმა იმისა, რომ საქართველო არ არის ღირსეული წევრი ევროპული ოჯახისა, ეს უკვე სიახლე არ არის ჩვენთვის. დღეს საკმაოდ საინტერესო გზავნილები მოვისმინეთ ეკონომიკური თანამშრომლობის თაობაზე, სოციალურ თემებზე, ადამიანის უფლებების დაცვის თემებზე და სტაბილურობაზე, რომელიც ევროპის აი ამ ნაწილში არის უზრუნველყოფილი და აუცილებლად საჭიროებს საერთაშორისო მძლავრ მხარდაჭერას. ვიზა ლიბერალიზაციაც ერთ-ერთი მიმართულება და ასახვა საქართველოს მყარი პოზიციისა გეოპოლიტიკურ, საერთო მსოფლიო გეოპოლიტიკურ რუკას. მთავარი არის, რომ არჩევნებამდე ჩვენ გვექნება დადებითი გადაწყვეტილება, ხოლო ამოქმედება, როგორც ჩანს, მოხდება ოქტომბერში. სიტყვით გამოვიდნენ პარლამენტის თავმჯდომარე, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი და მინისტრი ევროატლანტიკურ საკითხებში. კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღინიშნა, რომ საქართველომ ზედმიწევნით შეასრულა ყველა ვალდებულება, იმაზე მეტიც გააკეთა, ვიდრე მოთხოვნილი იყო. ამიტომ არ არსებობს არანაირი კითხვა საქართველოსთან მიმართებაში. პროცესი მიმდინარეობს დაჩქარებული ტემპებით, როგორც ევროპარლამენტში, ასევე სხვა სტრუქტურებში. ეს კომპლექსური შეთანხმების პროცესი არის. დღეს კიდევ ერთხელ გაჟღერდა არის ის, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიღებულია. ამ საკითხთან დაკავშირებით ეს გადაწყვეტილება ელის თავის აღსრულებას, რომელიც დაკავშირებულია პროცედურებთან და აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი მოლოდინი, ევროპულ მხარეს აქვს ძალიან მაღალი მოლოდინი, რომ ეს წარმატებული რეფორმები, რომელიც განხორციელდა საქართველოს მიერ, შესაბამისად იქნება აღიარებული, შესაბამისი გადაწყვეტილება იქნება დროულად მიღებული. ჩვენ დღეს მოვისმინეთ ევროკომისრისგან ძალიან კიცე და მკაფიო მესიჯი, გზავნილი, რომ წლის ბოლოსთვის ქართველებს შეეძლებათ უკვე პრაქტიკულად სარგებლობა ამ უვიზო რეჟიმით. თარიღებთან დაკავშირებით მე ყველას მინდა ვთხოვო, ვიყოთ ასე ვთქვათ ფრთხილი, ვინაიდან აი სექტემბერში იქნება ეს გადაწყვეტილება, თუ ოქტომბრის პირველ რიცხვებში, თუ ოქტომბრის 5-ში თუ 9-ში. ეს ნაკლებად მნიშვნელოვანია, ამან არ უნდა განსაზღვროს ჩვენი მაგალითად წინასაარჩევნო დღის წესრიგი. დღესვე კონფერენციის ფარგლებში ევროკომისარმა ინდივიდუალურად დახურული შეხვედრები გამართა საპარლამენტო ოპოზიციასთან. შევეხეთ
საპარლამენტო არჩევნებს, წინას არჩევნო ვითარებას, დავაყენეთ ის პრობლემები, რომელიც არის და რომელიც დგას, ეს არის შევიწროება აქტივისტების, მაჟორიტარობის კანდიდატების, ასევე ხაზი გაუსვით მედიის პლურალიზმის მნიშვნელობას. Და ასევე, რა თქმა უნდა, საქართველოს დეოკუპაციის საკითხი იქნება ადეკვატურად დღის წესრიგში, რაც სამწუხაროდ მთავრობის მიერ არ არის გაკეთებული მთელი ამ ხნის განმავლობაში. უნებრივია ჩვენ ამ საკითხებზე ვისაუბრებთ, ისე როგორც მომავალ არჩევნებზე. საქართველოს ევროპული გზა 2016 ხვალსრულდება.